Officer, how are you? Please follow me to the second floor, sir. Thank you, Minister. It's an honor for me to be here. Pes kunda çünkü şaşırtılıyorum. Şu kudretin eutosa parlamento asamblees tavşdovares. Ძალიან საჭირო შეხვედრა იყო. Რა თქმა უნდა, ვისაუბრეთ რამდენიმე კარდინალურ საკითხზე, რომელიც ეუთოსა პარლამენტო ასამბლეას და საქართველოს ერთნაირად აღელვებს. პირველი ეს არის ეუთოს მისიის დაბრუნება საქართველოში. Და ჩვენ ერთი აზრი ვქონდა იმაზე, რომ აქ მისიის არ არსებობა არის არანორმალური სიტუაცია. Ვილაპარაკეთ იმ მნიშვნელობაზე, რაც აქვს ჟენევის მოლაპარაკებებს და იმ პერსპექტიულ მიმართულებებზე, სადაც საიტაც ეს მოლაპარაკებები უნდა წავიდეს წესით. ვილაპარაკეთ იმ ღონისძიებებზე და იმ პროექტებზე, რომელიც საქართველომ შესთავაზა ეუთოს იმისათვის, რომ ჩვენ და ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები ჩვენი თანამოქალაქეებს შორის დობის აღდგენა მოხდეს სპეციალური პროექტების საშუალებით. იცით, რომ საქართველოს 11 პროექტი აქვს უკვე შეთავაზებული ეუთოსთვის და ჩვენ კიდევ ვამზადებთ ასეთ პროექტებს. ამიტომ ეუთოს მონაწილეობა გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ამ პროექტებში. ვისაუბრეთ იმაზე, რომ 2008 წელს ოდირმა წარმოადგინა მოხსენება, სადაც ძალიან ობიექტურად იყო ასახული სიტუაცია ოკუპირებულ ტერიტორიებზე და ამ რეფორმს ახლა ჭირდება მეორე აღჭირდება გაგრძელება. ჩვენი სტუმარი შესანიშნავად არის ინფორმირებული იმ მდგომარეობაზე, რაც არის რეგიონში, იმაზე, რაც ხდება საქართველოს და რუსეთის არარსებულ ურთიერთობების პირობებში. ამიტომ მინდა ვთქვა, რომ ამ შეხვედრას პრინციპული მნიშვნელობა აქვს საქართველოსთვის, ჰქონდა საქართველოსთვის. ჩვენთვის ეუთო არის ევროპაში თანამშრომლობის და უსაფრთხოების ფაქტორი. ჩვენი ქვეყანა ყველაფერს გააკეთებს, რომ ეს ორგანიზაცია იყოს ქმედითი და ერთგვარი.